იესო ქრისტეს ღმერთობა მოციქულებმა ირწმუნეს, როცა ის აღდგა მკვდრეთით, მანამდე კიდე ეჭები იყო. Და როცა აღდგა მკვდრეთით, ეხლა უკვე ხო გასმით რა მოხდა, ხო? კი ირწმუნეს, მაგრამ ეს მათი შინაგანი მდგომარეობა ჯერ კიდევ არ იყო. გესმით, აი ჩვენ როცა გონია, რომ ჩვენ ესე იოლად გვწამს და ჩვენ ასე ჩვენ სერიოზული პრობლემაა ნამდვილი რწმენა, იმიტომ რომ მოციქულებივით რომ გვწამდეს იესო ქრისტეს აღდგომა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ჯერ კიდევ ქრისტიანი ხარ. ეს ყველაფერი შენ შიგნით უნდა აღმოჩნდეს, შენ შიგნით უნდა ჩავიდეს. თუ იმას ვიტყვით, რომ ჩვენ ხო ნათალღებული და მირონცხებულები ვართ, კი ბატონო, ეკლესიის ორგანული ნაწილი ვართ, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ საღვთო მადლი თანამშრომლობის გარეშე ჩვენზე არ მოქმედებს. ის ზალადობით არასოდეს მოქმედებს, მექანიკურად ადამიანი ქრისტიანი არ ხდება. შენ რო ადამიანს ნათლავ, ის მექანიკურად არ ხდება ქრისტიანი. ზდასრული ხო არ ხდება და არ ხდება. აი, ზდასრული ადამიანი, მოდი რა მოსანათლი ხარ, ძმაო და მოდი მოგნათლავ და წამო მოვინათლოთ და აი ესე ხდება ხოლმე რა, აი ესე ინათლებიან ადამიანები. ისიც ხო თავის თავს იტყვილებს, ესე იგი ნათლიაც ვითომ მონათრულიც და ესე იგი მღდელიც ამ ცოდვაში واردება. იმიტომ რომ საღვთო მადლი კი მივიდა, მაგრამ სანამ არ მოხდება თანამშრომლობა, ეს მადლი მის გულში რა იძალადებს თუ რას იზავს? სადგვინახია, რომ ღმერთი ზალადობდეს ადამიანზე. რა თქმა უნდა, ის თუ შეინანებს და მოექცევა, მისი მეორე ნათლობა საჭირო კი არ არის, მადლი ღმერთი არსად არ წავა ამ ადამიანისგან და იზრუნებს კიდევაც, მაგრამ ქრისტიანება ხდება თანამშრომლობით, შინაგანი მდგომარეობით. ამიტომ ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ კარგად თანამშრომლობთ ღმერთთან და სწორად. ჩვენ ხო არა ვართ ამაში დარწმუნებულები. შეიძლება ვიღაცა თქვენ შორის არის დარწმუნებული, რომ მაგარი ქრისტიანია, მაგრამ ჩვენ ხო ცოტა კრიტიკულად უნდა უყუროთ საკუთარ თავს.